Ბრიუსელში გაკეთებული დღევანდელი განცხადებები პრაქტიკულად იმის ნათელი დასტური იყო, თუ რამდენად ხისტი და მკაფიო შეიძლება იყოს და გახდეს დიპლომატიური ენა, მაშინ როდესაც რბილ დიპლომატიას შედეგი არ მოაქვს. თუმცა განცხადებებზე მეტად ალბათ ევროპელების დღევანდელი აქცენტი უფრო იყო იმაზე, თუ რა რეაგირება უნდა ჰქონდეთ მათ საქართველოს ხელისუფლების ქმედებებთან დაკავშირებით და კითხვა ჟღერდა ასე, თუ რა ბერკეტი აქვს ევროკავშირს იმისთვის, რომ აიძულოს ქართული ოცნება შეწყვიტოს ანტიევროპული პოლიტიკა, ისე რომ არ დააზიანოს პროევროპულად განწყობილი მოქალაქეების ინტერესები და ჩანს, რომ მაგიდაზე მართლაც არის ბევრი ვარიანტი და დღეს ეს ტერმინი ძალიან ბევრი მინისტრისგან მოვისმინეთ, რომ მაგიდაზე ყველა ვარიანტი დევს და ერთ-ერთი მთავარი და ძალიან გრძნობიარეც შეიძლება ითქვას ქართველებისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს არის უვიზოდ ევროკავშირის ქვეყნებში მიმოსვლის შეჩერება და როგორც ჩანს ჯერჯერობით შეიძლება ითქვას ბრიუსელი აძლევს საქართველოს შანსს 31 აგვისტომდე წერილი რომელიც კაიკალასმა დღეს აღნიშნა რომ მიწერეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს წერილში გაწერილია ყველა ის მოთხოვნა რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ უნდა დააკმაყოფილოს იმისთვის რომ ეს არ მოხდეს და თუ ასე არ მოხდება თუ კურსი არ შეიცვლება მაშინ კაია კალასი საგარეო უსაფრთხოების საკითხებში ევროკომისარი აანონსებს იმას რომ შესაძლოა ხისტი გადაწყვეტილებების მიღება მოუხდეს ბრიუსელს კერძოდ შეაჩერონ უვიზო მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის და სხვათა შორის განმარტებების თხოვეს მას უკვე დასკვნით განცხადებაში და მან აღნიშნა რომ არავის სურს ქართული ესე ვთქვით ქართული საზოგადოების ინტერესების შებრალვა და მათთვის ძალიან ძვირფასის წართმევა თუმცა სასწორზე დევს ევროკავშირის სანდოობა სხვების თვალში და თუ ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული ეს მოემსახურება იმას რომ ქართველები მიხვდნენ საქართველოს მოქალაქეები რომ მათი მთავრობა არ დგას ევროპის გზაზე რადგან ევროპა მათ უჩერებს ასეთ სიკეთეს და შესაბამისად ეს იქნება გზავნილი საქართველოს მოქალაქეების მისამართი თუმცა ეს საკითხი შეიძლება ითქვას რომ ჯერ კიდევ დავის ზაგანია და რატომ მაგალითად დღეს ჩვენ მოვისმინეთ 5 ევროპელი საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება ეს იყო ბალტიისპირეთის სახელმწიფოები ასევე გერმანიის და ჩეხეთის რომლებიც ამბობდნენ რომ უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებული შეზღუდვები უნდა დაუწესდეს რეალურად ქართული ოცნების წარმომადგენლებს იმ ადამიანებს, რომლებიც პასუხისმგებლები არიან დემოკრატიულ უგუსლაზე, ადამიანის უფლებების შეზღუდვაზე, პოლიტიკური ოპონენტების დევნაზე და ასე შემდეგ და ადრესატი უნდა იყოს პოლიტიკოსები და სხვათა შორის დასკვნით განცხადებაში უკვე პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმაც თქვა ეს, რომ მისი აზრით მნიშვნელოვანია, რომ არ დაზარალდეს ქართველი ხალხი. შესაბამისად ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერ კიდევ მსჯელობა მიდის ისევე როგორც სანქციებთან დაკავშირებით დღეს მოგეხსენებათ კაია კალასმა ასევე ევროკომისარმა წარადგინა 15 ახალი პირის სახელი და გვარი სია რომელსაც სანქციები უნდა დაუწესდეს ევროკავშირის მხრიდან სწორედ დემოკრატიული უგუსვლის მიზეზით და მათში მოხდა ორი მოსამართლე ჯერ ჩვენ არ ვიცით ვინაობები თუ ვიზე შეიძლება იყოს საუბარი თუმცა ეს პრეცედენტიც არსებობს და ამ მიმართულებითაც გრძელდება მსჯელობა ევროკავშირში The assault on democracy by Georgian Dream is growing more. ქართული ოცნების მხრიდან დემოკრატიაზე თავდასხმა სულ უფრო მძიმე ხდება. დღეს მინისტრებმა შეაჯამეს ევროკავშირის მხარდაჭერა სამოქალაქო საზოგადოების მიმართ და განიხილეს სხვადასხვა ვარიანტები. თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ მეტი. ეს კი გულისხმობს უვიზო მიმოსვლის შეჩერებას, ასოცირების შეთანხმებას, სანქციებს, საქართველოს დემოკრატიულ უკუსვლას კონკრეტული ფასი ექნება. რაც შეეხება წერილს, მოგეხსენებათ 2017 წლიდან საქართველოსთვის მოქმედებს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. ეს ძალიან დიდი სარგებელია, რომელსაც ევროკავშირი ქვეყნებს აძლევს. უკვე არსებობს რეკომენდაციები საქართველოსთან მიმართებით, კერძოდ სავიზო რეჟიმის შეჩერების მექანიზმის მე-7 ანგარიშში. ყველა მათგანს არ წაგიკითხავთ, მაგრამ გეტყვით, რომ საუბარია იმ ვალდებულებებზე, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას აქვს. მათ შორის საქართველოს ყველა მოქალაქის ფუნდამენტური უფლებების უზრუნველყოფა, შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, საჯარო დისკუსიებში მონაწილეობის უფლება, დისკრიმინაციის აკრძალვა. ეს მხოლოდ ერთი ნაწილია, ასეთი კიდევ 8 პუნქტია. საქმე იმაშია, რომ მათ მიეცათ ვადა აგვისტოს ბოლომდე, რათა ეს ყველაფერი შეასრულონ. ვნახავთ, როგორი რეაგირება იქნება და თუ ეს რეკომენდაციები არ შესრულდება, მოგვიწევს ვიმოქმედოთ. 7 ოპოზიციონერი ციხეში იმყოფება, ეს არ შეესაბამება ამ პუნქტებს. აქამდე ჩვენი პოზიცია იყო, რომ არ გვსურდა ქართველი ხალხისთვის უვიზო რეჟიმის წართმევა, რადგან ამას აქვს გავლენა მათზე. თუმცა საქმე ეხება ევროკავშირის სანდოობის საკითხსაც. თუ ჩვენ ვითხოვთ ამ მიდგომებსა და ისინი არ აკმაყოფილებენ ამ მოთხოვნებს, არსებობს შედეგებიც. შედეგები იმისთვისაც, რომ საზოგადოებამ დაინახოს. მთავრობა არაა ევროპულ გზაზე და კანდიდატის სტატუსს სერიოზულად არ ეკიდება.
First point that I pointed out. Poland supports the policy of the High Representative. პოლონეთი მხარს უჭერს უმაღლესი წარმომადგენლის კაია კალასის პოზიციას საქართველოს თაობაზე. ამ ეტაპზე ეს ნიშნავს იმის ცდას, რომ დავარწმუნოთ საქართველოს ხელისუფლება, შეწყვიტოს ოპოზიციის სამართლებრივი დევნა. მე შევხვდი ყოფილ პრემიერ-მინისტრს, ვის მიმართ ბრალდებებით ჩემთვის გამოიყურებოდა აბსოლუტურად ყალბად. ჩვენ მხარს ვუჭერთ ქართულ საზოგადოებას მის ევროპულ მისწრაფებაში. იმედია საქართველოს ხელისუფლება შეასრულებს იმას, რისი პირობაც არჩევნებს დადო და არა იმას, რასაც ახლა აკეთებს, რაც ევროპისგან ძალიან შორს დგას. მე დავიბადე კომუნისტურ პოლონეთში. ეს იყო ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც გარკვეულ პერიოდში გვაძლევდა უფლებას გვემოგზაურა საზღვრებს გარეთ. ამ დროს ძალიან ვაფასებდით ავსტრიას, შვედეთს, დასავლეთ ბერლინს, ქვეყნებს, რომლებიც უვიზო მიმოსვლის საშუალებას გვაძლევდა. და ეს იყო ჩვენი პანჯარა მსოფლიოში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეზღუდვები უნდა დაწესდეს მათზე, ვინც რეპრესიებზეა პასუხისმგებელი და არა ქართველ ხალხზე. Be put on those who are responsible for repression. ეს მხოლოდ ნაწილია იმ განცხადებების, რომლებიც დღეს ბრიუსელში საქართველოსთან დაკავშირებით ისმოდა. ჩვენ მოვისმენთ ლატვიას, ლიეტუვას, ასევე რუმინეთის, საფრანგეთის განცხადებები, თუ როგორ მოუწოდებდნენ ისინი საქართველოს ხელისუფლებას, რომ ემოქმედათ ქართული საზოგადოების ნებასთან შესაბამისობაში. და საინტერესოა, თუ რა პასუხი აქვს ქართულ ოცნებას, სახელმწიფო პარტიას ამასთან დაკავშირებით, ისევე როგორც სხვა პოლიტიკურ აქტორებს ოპოზიციურ ფლანგზე. თითო მაჭარაძე კვეთყვის ამის შესახებ, ჩემი კაი, ბუნებრივია ბრიუსელში განსახილველი საკითხი საქართველოს შესახებ იყო ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემაც ასევე თბილისში. ქართული ოცნების წარმომადგენლები კვლავ აღიცვლიან რიტორიკას და ბრიუსელს ადანაშაულებენ და ზოგადად ევროკავშირს ადანაშაულებენ ორმაგ სტანდარტებში, შანტაჟში ქართული ხალხის და ქართული სახელმწიფოს მისამართით. ასევე მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ ევროკავშირი ნელ-ნელა საბჭოთა კავშირის ემსგავსება და მისთვის მიუღებელია ის რიტორიკა, რომელიც ისმის ბრიუსელის მხრიდან. მართალია დღეს, როგორც წეგანახსენე, მაგრამ მართლმსაჯულების სისტემაზეც იყო ხაზგასმული რამდენიმე ფაქტორი, მაგალითად ითქვა, რომ მოსამართლეების დასანქცირება იგეგმება ევროკავშირის მხრიდან, თუმცა არ იყო დასახელებული ის ორი მოსამართლე, რომლის დასანქცირებაც იგეგმება ბრიუსელის მხრიდან, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა ეს აღიქვა, როგორც თავდასხმა დამოუკიდებელ მართლმსაჯულების სისტემაზე. ასევე ქართული ოცნების გენერალური მდივანი და თბილისის მერი კახა კალაძე გამოეხმაურა იმ მოვლენებს, რაც ვითარდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში ბრიუსელში, იმის მიუხედავად, რომ მმართველი პარტიის წარმომადგენლებისთვის ჯერჯერობით უცნობი იყო დღის განმავლობაში რა იქნებოდა მიღწეული, რა შეთანხმება იქნებოდა მიღწეული ბრიუსელში. წინასწარ მათი განწყობები უკვე იყო ცნობილი. დღის პირველ ნახევარში ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა კახა კალაძემ კვლავ ასევე თანაგუნდელების მსგავსად შანტაჟის სცენაში დაადანაშაულა ევროკავშირის წარმომადგენლები, საქართველოს ევროპელი ლიდერები, მან ორმაგ სტანდარტებზე ისაუბრა და ახსენა მაგალითად საკანონმდებლო ჩარჩო. ახსენა ეგრეთ წოდებული ქართული ფარა, რომელსაც მმართველი პარტია უწოდებს ამერიკული ფარას ანალოგს, ზუსტ თარგმანს და ამის შესახებ საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი და მისთვის ერთგვარი რიტორიკული კითხვა ჩნდება, რატომ არის მისაღები მსგავსი კანონმდებლობა და მსგავსი რეგულაციები დასავლეთში და რატომ არის მიუღებელი საქართველოსთვის, ამიტომ მოითხოვს, რომ ევროპელმა პარტნიორებმა კონკრეტული ნაბიჯები გადადგან, თუმცა ისეთი, რომელიც იქნება სასიკეთო ქართული საზოგადოებისთვის. აი შალვა პაპუაშვილსაც რომ დაუბრუნოთ, ის მოითხოვს ევროპელი დიპლომატებისგან კონკრეტულ განმარტებებს, მათ შორის საქართველოში ევროკავშირის ელჩისგან, პაվել ჰერჩინსკისგან და გერმანიის ელჩისაც ახსენებს პერიოდულად განცხადებებში, პოლიტსაბჭოს განცხადებაც ქართული ოცნების მოიშველია მაგალითად პარლამენტის მოქმედმა თავმჯდომარემ. ქართული ოცნების კიდევ ერთი წევრი ლევან მახაშვილი სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შესაძლო შეზღუდვაზე საუბრობდა, ჟურნალისტების კითხვაზე არსებობს თუ არა საფრთხე, რომ შეუწყდეს საქართველოს სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია და დაწესდეს კონკრეტული შეზღუდვები ბრიუსელის მხრიდან. მახაშვილი ამბობს, რომ ამის საფუძველი ჯერჯერობით არ არსებობს, თუმცა დასძენს, რომ ნებისმიერი რამ შეიძლება მოხდეს. რა იგულისხმება ამაში ჯერჯერობით საზოგადოებისთვის და მედიისთვისაც არის უცნობი. აქვე ვიტყვი იმასაც, რომ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე დღეს არ გამოხმაურებია ბრიუსელში მიმდინარე პროცესებს და საქართველოს საკითხის განხილვას, თუმცა გუშინ ირაკლი ყობახიძემ თანაგუნდელების მსგავსად დაადანაშაულა ბრიუსელი და საქართველოს ევროპელი პარტნიორები შანტაჟში და აბსოლუტურად სამარცხვინო უწოდა და ეს არის ციტატა ირაკლი ყობახიძის განცხადებიდან საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას, რომელიც ბრიუსელში დღეს გაიმართა. სამწუხაროდ ეს აგრესიული რიტორიკა ქართული სახელმწიფოს და ქართული ხალხის წინააღმდეგ, ცილისწამებული და დეზინფორმაციული თავდასხმები, საბჭოური სტილის მუქარა, რომელსაც
დღეს ვისმენდით მათ შორის ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის კაია კალასის მხრიდან, რომელიც დღეს პირადად ორ ქართველ მოსამართლეს დაემუქრა სანქციებით. არ ვიცი, ეს არის ის სამწუხარო გზა, რომელსაც ბრიუსელი დღეს ადგას და ევროკავშირის მოქალაქეებმა უნდა შეხედონ ამას და გადაწყვიტონ მათ რა უნდათ რომ საბჭოთა კავშირისკენ წაიყვანონ ბრიუსელში ამგვარმა ბიუროკრატებმა, რომლებიც დამოუკიდებელ ქვეყნის, დამოუკიდებელ მართლმსაჯულების, დამოუკიდებელ მოსამართლეებს ემუქრებიან. და ეს უბრალოდ სირცხვილია, რასაც ამას ვისმენთ. ევროკავშირის ელჩი განმარტებებით თავს არ იწუხებს ხოლმე, მაგრამ მე მგონი ხა განმარტებები გასაკეთებელი არის. ხედავთ ხომ რისთვისაც ხედან სტომატა დარბაში, სხვადასხვა ქვეყნის ელჩები რისთვის ხედან, ამისთვის ხედან. მე არ გამოვრიცხავ, რომ უახლოეს მომავალში ალბათ რეზოლუციას მივიღებთ იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში მეორე ფრონტი არ გაიხსნა. კანონმდებლობასთან დაკავშირებით გამჭვირვალობის კანონი, ხო? რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს, გამჭვირვალობას. იგივე კანონი მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპულ ქვეყნებში. ევროპარლამენტმა დაიწყო განხილვა აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით და ეს ორმაგი სტანდარტები, რომ იმათთვის კარგია აღნიშნული კანონპროექტი და პრობლემას არ წარმოადგენს და საქართველოსთვის ცუდი, ეს ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი. ხალხი ხო უყურებს ამ ყველაფერს. ხო ჩალით ხო არ არის დახურული არც ჩვენი ქვეყანა, არც მსოფლიო. ძალიან მძიმეა ეს, როდესაც შენ გეუბნებიან თეთრზე შავია. ძალიან მძიმეა, როდესაც არსებობს შენს ქვეყანასთან მიმართებით ორმაგი სტანდარტი და ასე შემდეგ. შეიძლება მასე მაგ ლოგიკით ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ბუნებრივია, პოლიტიკა, ცხოვრება, ხან ისე ხდება, ხან ასე ხდება, მაგრამ არის რაღაცა ფაქტორები, რაც ახდენენ გავლენას ამა თუ იმ მოვლენაზე. პირველი ის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ არაერთხელ გვითხოვს ვიზა ლიბერალიზაციის შესრულების ფუნდამენტი არის მყარი, ის ძირითადი ბაზა, რაც არის აუცილებელი ამ საკითხის დაცვისთვის, მაგალითად საუბარია უსაფრთხოება, რამე პრობლემა უსაფრთხოების მხრივ არ შეუქმნათ ევროკავშირის ამ ნაწილში არის მყარი, დანარჩენი არის რამდენიმე პოლიტიკური საკითხი, რომელზეც კიდევ ერთხელ ჩვენ მზად ვართ დიალოგისთვის, არაერთხელ გვითხოვს, არა ხელის გადაგრეხვით საუბარი, არამედ კონკრეტული დიალოგისთვის, კონკრეტული არგუმენტებით ვისაუბროთ, გავიაროთ, ვნახოთ რეალურად სად არის პრობლემა და რა შეიძლება რომ საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთოს. ჩვენი მხრიდან გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ამ საკითხს რაიმე რეალური, აქვს საუბარი მაქვს, რეალური საფრთხე არ შეექმნას. ეს განცხადებები, რომელსაც ახლა ვისმენთ მაყურებლებთან ერთად, ქართული ოცნების მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ არახალია და მარტივად პროგნოზირებადი იყო თუ რა გზავნილი შეიძლება ჰქონოდათ. მათ საინტერესოა ოპოზიციას თუ არ გონდა რაიმე ახალი გზავნილი და რა დაინახეს მათ აი ბრიუსელის გზავნილების მიღმა. ქართული ოცნების ოპონენტების გზავნილებით შეიძლება ითქვას, რომ მარტივი განსაჭვრეტადი იყო დღის განმავლობაში, იმის მიუხედავად, რომ ვიდრე დაიწყებოდა ბრიუსელში საკითხის განხილვა, ოპოზიციის წარმომადგენლები წინა დღეებშიც და მთელი ამ კვირების განმავლობაში, მით უმეტეს, როდესაც ევროპარლამენტში მიმდინარეობდა რეზოლუციის განხილვა საქართველოს შესახებ, ამბობდნენ, რომ კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაიდგას ბრიუსელის მხრიდან, დასავლელი პარტნიორების მხრიდან, ევროკავშირის მხრიდან ზოგადად და ეს ამ სანქციების და ამ სამიზნე არ უნდა გახდეს ქართველი ხალხი. მაგალითად, სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შესაძლო შეზღუდვასთან დაკავშირებით, რომელიც მაგიდაზე დევს სხვა განსახილველ საკითხებთან ერთად, გიგა ლემონჯავა, რომელიც არის კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი წევრი და ამ გაერთიანების ერთ-ერთი ლიდერი, პასუხისმგებლობას შესაძლო შემთხვევაზე თუ უვიზო მიმოსვლა შეჩერდა საქართველოს მოსახლეობისთვის, აკისრებს უშუალოდ ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილს. რაც შეეხება პარტიას გახარია საქართველოსთვის, ამ პარტიის თავმჯდომარე და საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი იმყოფება ბრიუსელში და ხვდება ევროკავშირის ქვეყნების ლიდერებს და აცნობს მათ სიტუაციას საქართველოს შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით, თუმცა თბილისიდან ამ პარტიის წარმომადგენლები და პოლიტიკური საბჭოს წევრები, მაგალითად ანა ბუჩუკური, ასევე აცხადებს, რომ კონკრეტული შეზღუდვების დაწესების შემთხვევაში ბრიუსელმა კონკრეტული ფორმულით უნდა იმოქმედოს, ანუ არ დაასანქციოს და არ დაუწესოს შეზღუდვები მოქალაქეებს, რომლებიც ქვეყნის ევროპული მომავლისთვის იბრძვიან, მათ შორის ქუჩაში უკვე 200 დღეზე მეტია. ნაბიჯები გადაიდგება ამ რეჟიმის მეთაური ბანდის წევრებისა და მათი მომხრეების, მათი ხელშემწყობების მიმართ, რომლებიც ერთის მხრივ აგინებენ 24 საათი დასავლეთს, ჩვენ დასავლეთელ პარტნიორებს, ევროპას, ევროკავშირს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და ამავდროულად
უტიფრად შვენივრად დაბრძანდებიან თვითონ და მათი ოჯახის წევრები სხვადასხვა ქალაქებში შოპინგზე თუ დასასვენებლად და ეს საშუალება მათ არ უნდა ქონდეთ ნამდვილად და ესე თავისუფლად ვერ უნდა მოძრაობდნენ. იმის მცდელობა, რომ ჩვენ ევროპელ პარტნიორებს გადააბრალონ ეს ყველაფერი არ გამოვა, ეს არის მათი პროპაგანდისტული ხაზი ამ ეტაპზე, რომ თითქოს მათ გარდა ვინმეს ბრალია ის, რომ უვიზო მიმოსვლა დარტყმის ქვეშ დგას, ეს საფრთხე ემუქრება თანაბრად საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. თუ ვინმეს ბრალია საქართველოს უვიზო მიმოსვლის, ევროპასთან უვიზო მიმოსვლის დარტყმის ქვეშ დაყენება, ეს არის ბიძინა ივანიშვილი პირადად და მისი რუსული რეჟიმი. მნიშვნელოვანია ტარგეტირებული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენება არ მოხდეს დამატებით შეზღუდვა საქართველოს მოქალაქეებისთვის. ჩვენი გაჭირვება გვეყოფა, როდესაც ხელისუფლებაში ყავს ის, ვინც ყავს და ის ადამიანები, ვინც ყვანან და მოხდეს ტარგეტირებული, ანუ ესე ვთქვათ, კონკრეტული მიზანმიმართული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენება კონკრეტული პირების წინააღმდეგ და არა საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ. მით უფრო ვიმეორებ იმ პირობებში, როდესაც იქამდე მიიყვანა ოცნებამ თავისი მავნებლობით ჩვენი სამშობლო, რომ დღის წესრიგში დადგა მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციის ამ უდიდესი მონაპოვარის დაკარგვის საფრთხის წინაშე დააყენა საქართველოს და საქართველოს თითოეული მოქალაქე. დღეს ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს კაია კალას ღია წერილით მიმართა საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. მან ვრცელ წერილში არაერთ საფრთხეზე ისაუბრა, რომელიც ქვეყნის შიდა პოლიტიკურ მდგომარეობას უქმნის საფრთხეს და მნიშვნელოვანია ამ კონტექსტში. მან ისაუბრა ასევე გეოპოლიტიკურ გავლენებზე, რუსეთის ჩარევებზე. სალომე ზურაბიშვილი ამ წერილში წერს, რომ იმის მიუხედავად, რომ რუსეთმა ვერ მოახერხა უკრაინაში თავისი სამხედრო მიზნების მიღწევა, ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობები ახალ ეტაპზე გაადის და კონფლიქტი ფაქტობრივად, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში გრძელდებოდა, დასასრულს უახლოვდება. ამ ფორმატში და ამ შემთხვევაში საქართველო ჯერ კიდევ რჩება უამრავი საფრთხის წინაშე, მათ შორის პირისპირ კრემლის წინაშე. ამიტომ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მოუწოდებს ღია წერილის ბოლოს იმოქმედონ ევროპელმა პარტნიორებმა კოორდინირებულად პოლიტიკური ნაბიჯებით მკაფიოდ, ერთსულად და ქმედითად, როგორც ამას ევროპარლამენტის რეზოლუციები მოითხოვს. მისი შეფასებით, სხვა შემთხვევაში, თუ ევროკავშირი ამ ნაბიჯს არ მიმართავს, მაშინ საქართველო საბოლოოდ ჩამოყალიბდება ავტორიტარულ სახელმწიფოს, რომელსაც შესაძლოა მოგვიანებით ტოტალიტარული მმართველობის სტილიც კი დაეტყოს. ამიტომ სალომე ზურაბიშვილი ერთ სიტყვით ამ ვრცელი ღია წერილით მოუწოდებს საქართველოს დასავლელ და კონკრეტულად ევროპელ პარტნიორებს მხარდაჭერის გაზრდისკენ. მაშასე აგვისტოს ბოლომდე აქვს ქართულ ოცნებას ვადა იმისთვის, რომ შესაბამისობაში მოიყვანოს ევროპულ პოლიტიკასთან საკუთარი პოლიტიკა და ევროკავშირი დიდი ინტერესით დააკვირდება იმას, თუ რა რეაგირება ექნება ამ მხრივ. მხოლოდ ის მინდა მაყურებელს შევახსენოთ, თვითონ გასულ კვირას სწორედ შემუშაობდი იმ ძალიან მკაცრ რეზოლუციაზე, რომელიც ევროპარლამენტმა მიიღო საქართველოსთან დაკავშირებით და დღეს უკვე აღმასრულებელ დონეზე ასეთი სიხისტე შეიძლება ითქვას, რომ ნაწილობრივ უკავშირდება სწორედ იმ განწყობებს, რომელიც ევროპარლამენტში იყო და დღეს ევრონიუსმა ინტერვიუ ჩაწერა ტობიას კრამერთან, რომელიც სოციალ-დემოკრატიული პროგრესული ალიანსის წარმომადგენელია და ერთ-ერთი თანაავტორია იმ რეზოლუციის, რომლის შესახებაც ევრონიუსი გასულ კვირას გიყვებოდათ და ამ საინტერესო ინტერვიუში ის საუბრობს იმაზე, თუ რა განწყობებია ევროპარლამენტში და რა მოლოდინები აქვს საქართველოს და ასევე ევროპელი ლიდერების მისამართით ევროდეპუტატებს. I think we have to be very clear. If we talk about criteria about ძალიან მკაფიოები უნდა ვიყოთ, თუ ჩვენ საუბრობთ კრიტერიუმებზე და დემოკრატიულ სტანდარტებზე და ამასთან ხედავთ რა ხდება საქართველოში. უნდა ვთქვათ, რომ ეს არაა პროგრესი, არამედ ესაა დემოკრატიული უკუსლა. ეს კი შემთხვევითი არაა, ამას აქვს მიზანი. ეს ხდება რუსული გავლენის ზრდის სასარგებლოდ. ჩვენ როგორც ევროპელები უნდა ვიყოთ ძალიან ნათელი ამაზე რეაგირების საქმეში და ეს გულისხმობს ნათელ სანქციებს ქართული ოცნების წევრებისა და მათ უკანყოფი ადამიანების მისამართით, რომლებიც ამაზე მუშაობენ, რომლებიც ცდილობენ გაანადგურონ ქართული ოცნება ევროკავშირის შესახებ, იმის გამო, რომ აქვთ სპეციალური ინტერესი რუსეთთან. ჩვენ როგორც პარლამენტმა მივიღეთ ძალიან მკაფიო პოზიცია სანქციებთან დაკავშირებით. ვიმედოვნებ, რომ ევროპულ საბჭოშიც რამე მსგავს ვიხილავთ.
I was in Georgia myself. მე თავად ვიყავი საქართველოში მიმდინარე კვირას შევხვდი ადამიანებს საქართველოდან. ვნახე რომ მთავრობის მხრიდან არის ნათელი უკუსლა, მაგრამ საქართველოში არის ძალიან ბევრი რამ, რაც იმედს მაძლევს. 200 დღის შემდეგაც ათასობით ქართველი გადის ქუჩაში. ამ დეზინფორმაციისა და манипуляციის მიუხედავად, ქართველების 80% რჩება ევროკავშირისკენ მიმავალი გზის მომხრე. სურთ ჰქონდეთ დემოკრატიული მომავალი. ამ ანგარიში ჩვენ ვგმობთ მთავრობის დემოკრატიულ უკუსლას, მაგრამ ამასთან ეს მთავრობა არანაირად არ არის ქართველი ხალხის წარმომადგენელი. ეს ხალხი ევროკავშირის მხარესაა და ჩვენ მათ ვუჭერთ მხარს. I think most of us know those countries who tend to try to block the rest of Europe. ბევრმა ჩვენგანმა იცის თუ რომელი ქვეყნები არიან მიდრეკილნი დანარჩენი ევროპის ნების დაბლოკვისკენ. მხოლოდ იმისკენ მოუწოდებთ თითოეულ მთავრობას და მინისტრს, რომ ერთგულნი დარჩნენ ევროპული ინტერესის მიმართ. ეს ყველაფერი არ ეხება მხოლოდ კეთილგანწყობებს. ამაში ევროპის გეოპოლიტიკური ინტერესი დევს. ისინი კი არიან ამ კავშირის წევრები, ამიტომ ფრთხილად უნდა იმოქმედონ, რომ ევროპის პროგრესი არ შეაჩერონ.